ექსპერტ ბაი თეგეტა შეიქმნა ერთი მიზნისთვის: ავტომობილის მოვლის კულტურის გასაძლიერებლად. იმისთვის, რომ გზაზე ყოველი გადაწყვეტილება ცოდნაზე იყოს დაფუძნებული. იმიტომ, რომ ავტომობილი მხოლოდ გადაადგილების საშუალება არ არის, ის პასუხისმგებლობაა და ზუსტად აქ იწყება ექსპერტ ბაი თეგეტა. ზეთი ავტომობილის ზრავის სიცოცხლე. 2025 წელს ვისაუბრეთ იმაზე, რაც ზრავს სიცოცხლეს უნარჩუნებს. ზეთზე. როდის უნდა შეიცვალოს, რატომ არ არსებობს ერთი ზეთი ყველასთვის და რა ფასს იხდის თქვენი ძრავი არასწორი არჩევანის დროს. ჩვენ ავხსენით, რატომ არ არსებობს ერთი უნივერსალური ზეთი და რატომ არის კრიტიკული ხარისხი, ტექნოლოგია და სწორი სპეციფიკაცია. სწორედ ამიტომ ვეყრდნობით მსოფლიოში აღიარებულ გლობალურ პრემიუმ სტანდარტის ბრენდებს: Shelly და Mobili. ეს არის ბრენდები, რომლებიც მუშაობენ ავტომწარმოებლებთან, ქმნიან ზეთებს კონკრეტული ძრავებისთვის და აკმაყოფილებენ OEM-ის ყველაზე მკაცრ მოთხოვნებს. საბურავები, უსაფრთხოება გზაზე. საბურავი არის ერთადერთი კონტაქტი მანქანასა და გზას შორის. სწორედ ამიტომ აქ კომპრომისი არ არსებობს. ექსპერტ ბაი თეგეტაში ავხსენით, როგორ გაარჩიოთ პრემიუმ საბურავები და უფრო ბიუჯეტური ალტერნატივები, როდის არის რეკომენდირებული საბურავების შეცვლა და როგორ წავიკითხოთ საბურავის მარკირება. Bridgestone და Michelin გლობალურად აღიარებული ბრენდები, რომლებიც ლიდერობენ დამოხრუჭებაში, მართვადობასა და გარბენში და გამოიყენება წამყვანი ავტომწარმოებლების ქარხნულ აღჭურვილობაში. აკუმულატორი სტარტი ყოველ ახალ დღეს. აკუმულატორი არ ფუჭდება ერთ დღეში, ის გაფრთხილებთ. 2025 წელს ვისწავლეთ, როგორ ამოვიცნოთ ეს ნიშნები დროულად და რატომ არის აკუმულატორი ბევრად მეტი, ვიდრე უბრალოდ სტარტის წყარო. რატომ ითვლება გერმანული წარმოების ვარდა ქარხნული აღჭურვილობის დონით უკომპრომისოდ, ხანგრძლივი სასიცოცხლო ციკლით და მაღალი ელექტრონული დატვირთვის პირობებში სტაბილური მუშაობისთვის. გეგმიური სერვისი, პრევენცია ყოველთვის უფრო იაფია. რეგულარული სერვისი პრობლემის თავიდან აცილებაა და არა მისი მოგვარება. 2025 წელს ჩვენ ვაჩვენეთ, როგორ ზოგავს სწორი მოვლა დროს, ნერვებს და ფულს. როცა დიაგნოსტიკა, გამოცდილება და მსოფლიოში აღიარებული პრემიუმ პროდუქტები ერთ სისტემაში მუშაობს. Expert by Tegeta. გაგრძელება იქნება.